ის უკვე ვისწავლეთ, როგორ შეგვიძლია ფონის ფერი შევცვალოთ მაგალითად ტექსტის და CSS-ის გამოყენებით, ეს უკვე მარტივი ამბავია ჩვენთვის, მაგრამ მეტი რამის გაკეთებაც შეგვიძლია. მაგალითად ფონტი შევცვალოთ ტექსტს. Ну фонти ალბათ იცით რა არის გაგიგიათ მაინც. Ну უბრალოდ ასოების სტილი არის, რომელიც ერთობლიობაში ქმნის განსხვავებული ტიპის ტექსტს. რაღაც შეიძლება უფრო დახვეწილიან, ჩახურჭუჭებულიან, ხელით ნაწერის მსგავსი იყოს ან რაღაც ეგეთი. Да მოდი შევუდგეთ ფონტის შეცვლას. ესე იგი, გამოვიყენოთ CSS rule, თქვაც აი ამ პარაგრაფის, აი კონკრეტული პარაგრაფის, უფრო სწორედ, ну p selectoris მიხედვით რა პარაგრაფებიც შედის ამ CSS rule-ის დაქვემდებარებაში, ისინი შევცვალოთ, მოდი sans serif ფონტით. და როგორც ხედავთ, მარჯვნივ მართლაც შეიცვალა ეს. Sans თუ მოვაკლებ, ისევ დაუბრუნდება წინა ფონტს. რეალურად ეს serif-ი რასაც აკეთებს, serif ფონტი რასაც აკეთებს, არის რომ რაღაც უფრო დაწრილმანებულს, უფრო ჩახუჭჭებული არასწორი სიტყვა, მაგრამ დახვეწილს ქმნის უფრო ასოებს, რაღაც პატარა ფეხები და რაღაცები აქვს. და სტანდარტულად ეს serif-ი დაკავშირებული არის ფონტების ოჯახთან და უმეტეს შემთხვევაში მოიხმობს ასე ვთქვათ Times New Roman ფონტს. Sans თუ დავუმატებ, sans ლათინურიდან მოდის, ნიშნავს გარეშეს და ეგ ნიშნავს რომ მოაშორებს ამ დამატებით დეტალებს ასოებს და უფრო უბრალოს გახდის ყველაფერს. და მართლაც აი თუ დაუკვირდებით ასოებს, გაცილებით უბრალოდ გამოიყურება, ხო? ეხლა საქმე ისაა რომ შეიძლება ჩემი კომპიუტერი სხვა ფონტს იყენებდეს sans serifs როცა მიუთითებ და სხვის კომპიუტერი სხვას. ანუ სხვადასხვა კომპიუტერზე შესაძლო მითითებული იყოს, ანუ უბრალოდ დაკავშირებული იყოს კონკრეტულად ეს sans serif-ი რაღაც ფონტების ოჯახიდან რომელიღაცა ფონტთან და არ დაემთხოს ერთმანეთს. იმისთვის რომ თუ თქვათ მე მინდა რომ აი ძალიან მინდა რომ კონკრეტულად რომელიღაცა ფონტი იყოს ყველა კომპიუტერისთვის აკმული ამ ჩემს ვებ გვერდზე, მაშინ შემიძლია უფრო დავკონკრეტდე და მიუთითო კონკრეტული სახელი, თქვათ Helvetica. და მაშინ ყველა კომპიუტერი, რომელსაც აქვს Helvetica, აღიქვამს ამ ვებგვერდის ტექსტს მართლაც ამ ფონტით. მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ არ აქვს კომპიუტერს ეს ფონტი? მაგ შემთხვევაში საერთოდ ბრაუზერი არც კი მიაქცევს ყურადღებას ამ ბრძანებას და პირდაპირ ავტომატურად დიფოლტი რაც არის დაყენებული იმ კომპიუტერისთვის, იმ ტექსტად აღიქვამს ამ ვებგვერდს. თუ მინდა რომ ეგ არ მოხდეს და თავი დავიზღვიო, ოდნავ მაინც შემიძლია მძიმე დავწერო და მოვაყოლო ასე თქვა ერთგვარი გეგმა B, ანუ sans serif-ი დავწერო ისო და თუ Helvetica-ს ignore გავაკეთა sans serif-ს გააკეთებს, რაც ნუ ასე თუ ისე მაინც შეიძლება წავიდეს იმ მიმართულებით, რაც მე მინდა, ხო? ეხლა გარდა ამისა, Helvetica-ს და sans serif-ს, რომელიც ოჯახები არის რეალურად ფონტების, კიდევ სხვადასხვა ტიპის ფონტი გვხვდება და ერთ-ორ მაგალითს გიჩვენებთ პრინციპში, რატომაც არა. აი მაგალითად შეგვიძლია შევქმნათ უფრო სწორედ, მოდი სხვა ნაწილს ოღონდ შევცვალოთ ფონტი და თქვათ იყოს ხელით ნაწერის მსგავსი, ანუ cursive. Ну, სიმღერის ტექსტს უფრო უხდება ეგ პრინციპში. ან შეიძლება იყოს fantasy და გავდეს რაღაც მოფანტასტიკურ ჟანრის სტილის ნაწერს. კიდევ ერთი ძალიან საყვარელი ფონტი ბევრი ადამიანისთვის არის monospace, რომელიც საბეჭდ მანქანაზე დაბეჭდილს ამსგავსებს ტექსტს, იმიტომ რომ თითოეული ასო ერთმანეთისგან არის, უფრო სწორედ რომ ვთქვა, თითოეული ასო თანაბარ ადგილს იკავებს, მიუხედავად იმისა, დიდია თუ პატარა. და ხანის აკადემიაზე კოდის ედიტორებში ზუსტად ეს ფონტი არის გამოყენებული, რომ კოდი დაალაგდეს ლამაზად, მიუხედავად იმისა, რამხელა იქნება ტექსტი და ასოები მაგ კოდში. ასე რომ, შეგიძლიათ ახლა მიხედოთ თქვენს კოდს, წაითამაშოთ და სანამ ახალ რაღაცას ისწავლით, ნახოთ რომელი ფონტი უფრო მოგწონთ თქვენთვის და შეიძლება თქვენი ვებგვერდისთვის გადაწყვიტოთ მომავალში რომ ეგ იყოს